ათასობით დაკავებული და ასობით დაშავებული დემონსტრანტი ბელარუსიაში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებს აპროტესტებენ. მიმდინარე მოვლენებს შეშფოთვებით აკვირდება დასავლეთიც. ვაშინგტონის პოლიტიკურ წრეებში ამბობენ, რომ ლუკაშენკომ არჩევნები მოიპარა და საერთაშორისო საზოგადოებამ ეფექტური ნაბიჯები უნდა გადადგას. Როგორ მუშაობს ევროპის უკანასკნელ დიქტატორად წოდებული ლუკაშენკოს დემოკრატია და საით მიდის ბელარუსი? დასავლეთის ყურადღება ახლა მინსკისკენაა მიმართული. ვაშინგტონის ანალიტიკურ წრეებში კი ამბობენ, რომ ლუკაშენკომ არჩევნები მოიპარა. ლუკაშენკოს ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ ხმათა 80%-ით მოიგო, თუმცა ყველამ დავინახეთ, რომ მან არჩევნები უბრალოდ მოიპარა. შედარებისთვის პუტინმა 1 ივლისს ეროვნულ კენჭისყრაზე 78% მიიღო, თუმცა ლუკაშენკომ 80% არჩია და ადამიანების საპასუხო რეაქციასაც ხედავთ. მათ უნდათ, რომ ის წავიდეს. ლუკაშენკო კი ამას სასტიკი ძალადობით პასუხობს, რაც ბელარუსსა და რუსეთში ხდება მახინჯი მდგომარეობაა, თუმცა ბელარუსში მიმდინარე მოვლენები შესაძლოა შთაგონებად იქცეს რუსებისთვისაც. თქვან, რომ საკმარისია. რთულია თქმა, რა გავლენა შეიძლება ჰქონდეს ბელარუსში მიმდინარე მოვლენებს რუსულ ან რეგიონის სხვა ქვეყნების საზოგადოებებზე. თუმცა თავად ბელარუსში მას ახალი ეპოქის დაწყების შესაძლებლობადაც აღიქვამენ. 9 აგვისტო თანამედროვე ბელარუსის ისტორიაში ყველაზე ბნელი დღეა, მაგრამ ამასთან ერთად ის შესაძლოა ქვეყნისთვის ახალი ეპოქის დასაწყისად იქცეს. ამ ადამიანებმა უკვე იგრძეს, რომ ქვეყანაში მთავარი ძალა თავად არიან და ცვლილებებს ითხოვენ, ამბობს ატლანტიკურ საბჭოში გამართულ დისკუსიაზე ბელარუსი ჟურნალისტი. ბელარუსში მიმდინარე მოვლენები, მასობრივი პროტესტი ხელისუფლების წინააღმდეგ, სიახლეა ბელარუსსა და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ელჩისთვისაც. ამერიკის ხმასთან საუბრისას კენეთ იალოვიცი ამბობს, რომ მოვლენების შემდგომ განვითარებას მეტწილად დასავლეთის რეაქციაც განსაზღვრავს. A few different ways. მოვლენები შესაძლოა რამდენიმე განსხვავებული მიმართულებით განვითარდეს. არსებობს უკრაინის მაიდნის მოდელი და ის, რასაც ახლა ლუკაშენკო აკეთებს. იყენებს ძალას პროტესტის ჩასახშობად. ფიქრობ, მოვლენების განვითარებას მნიშვნელოვნად განსაზღვრავს მსოფლიოს რეაქცია არჩევნების მიმართ. როგორ შეაფასებს საბოლოოდ მას? ვლადიმირ პუტინმა ლუკაშენკოს მალევე მიულოცა და ეს ნათელს ხდის რუსეთის პოზიციას. მას კლავს ურს ლუკაშენკო. დასავლეთი კი მიმდინარე მოვლენებს უარყოფითად აფასებს, გმობს ძალადობას, დემონსტრანტების წინააღმდეგ და პოლიტიკური ოპონენტების დაკავებას. მაგრამ არ ვფიქრობ, რომ დასავლეთის რეაქცია ისეთივე იქნება, როგორიც მაგალითად ვენესუელას შემთხვევაში იყო. უკრაინაში ჩვენ ვიხილეთ მაიდანი, რევოლუცია. ბელარუსისთვის კი მსგავსი მასობრივი დემონსტრაციები რაღაც ახალია. ფიქრობ, ლუკაშენკო ძალადობის და დაშინების გზითაც ხდება ხელისუფლებაში დარჩეს. საერთაშორისო საზოგადოების მხრიდან მკაცრი რეაგირების აუცილებლობაზე საუბრობს ჯონათან კაცი. გერმანიის მარშალის ფონდის ექსპერტი ფიქრობს, რომ ეს ერთადერთია, რამაც შესაძლოა ლუკაშენკოს ძალადობრივი მოქმედებები შეაჩეროს. The use of stun grenades. უკვე ვიხილეთ, რეალურად ფალსიფიცირებული არჩევნების გამო მოქალაქეების პროტესტზე ლუკაშენკოს ძალადობრივი პასუხი. ამის გამო ყველა ღრმა შეშფოთებულია. შესაძლოა მოვლენები კიდევ უფრო დრამატულადაც განვითარდეს. ახლა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირს, საერთაშორისო საზოგადოებას სწრაფი პასუხი ჰქონდეს, რათა ძალადობა შეწყდეს. ნათელია, რომ ბელარუს ხალხს ცვლილებები სურს. ანალიტიკოსთა ნაწილი ფიქრობს, რომ დასავლეთი გამოწვევის წინაშე დგას, როგორი პოლიტიკა გაატაროს ბელარუსის მიმართ. წლების განმავლობაში დასავლური ქვეყნები ლუკაშენკოსთან სხვადასხვაგვარად ურთიერთობდნენ, თუმცა ექსპერტების თქმით აღმოჩნდა, რომ ურთიერთობის არცერთმა ფორმამ არ იმუშავა. ლუკაშენკო კი ბელარუს უკვე 26 წელია მართავს. აცხადებს, რომ ამ მომრჩეველთა 80%-ს მისი კვლავ პრეზიდენტად ხილვას უსურს. მათ კი, ვინც ქვეყნის 30 ქალაქში დემონსტრაციებს მართავს, ევროპის უკანასკნელ დიქტატორად წოდებული ლუკაშენკო ცხრებს უწოდებს. ქართლოს შარაშენიძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.